სწავლობდი ფიზიკა-მათემატიკურ სკოლაში, ილია ვეკოს სახელობის 52 სკოლაში, სადაც თავიდანვე გამიღვივეს ინტერესი ფიზიკა-მათემატიკის მიმართ და აი მე-11 მე-10 კლასში უკვე გადაწყვეტილი მქონდა, რომ მინდოდა მეცნიერება. ყველა შეუძლია, ყველა ახალგაზრდა შეუძლია ამ მიმართულებით მოძრაობას, ესე იგი იმუშაოს როგორც ფიზიკაში, ასევე ისწავლოს კარგად და გამოაქვეყნოს კარგი შრომები და მერე თუ მოინდომებს გააგრძელებს სწავლას უცხოეთში. თავისუფალი უნივერსიტეტი იმიტომ ავარჩიე, რომ აქამდე რასაც მოკიდეს, იმ დროისთვის რასაც მოკიდეს ხელი და შემიძლია თქვა ახანდეს, ყველაფერი კარგად გამოვიდათ და მინდოდა ცხადია ფიზიკაში კარგი განათლების მიღება, არიცოდნის მიღება. როდესაც გადაწყვეტილებას ღებულობდა, რომ ფიზიკის პროგრამაზე მოსულიყო, მაშინაც კი უკვე დაინტერესებულიყო მომავალი სამეცნიერო საქმიანობით და განსაკუთრებით მას აინტერესებდა ბიოლოგია, ბიოფიზიკა. გარდა იმისა, რომ ამ უნივერსიტეტში მივიღე რასაც ველოდი განათლების მხრივ, საშუალება გვაქვს ფიზიკის სტუდენტებს, რომ ლექტორთან ერთად დავიწყოთ სამეცნიერო კვლევა. ჩემ შემთხვევაში მაგალითად ბატონ ზაზამ დამისვა მეცნიერული ამოცანა და ერთად ვიკვლევდით ამას ასტროფიზიკის შესახებ. თავისთავად რაც ირაკლიმ გააკეთა, ეს არის ძალიან სერიოზული ნაშრომი, ეს არის თეორიულ ასტროფიზიკაში გაკეთებული ნაშრომი და ნუ როგორც წესი იმის სანამ ნაშრომი გამოვა, ის გადის, ანუ სანამ გამოვა რეფერირებად იმპაქტ ფაქტორიან ჟურნალში, ის გადის რეცენზირებას რეცენზენტების მიერ და ნუ მარტო თქვა რაღაც წნეხში გადის რა და როცა უკვე მოდის დასტური რომ მიღებულია გამოსაქვეყნებლად, ეს ნიშნავს რომ ის ნაშრომი არის წარმატებული და მას თავის ადგილი უკავია სამეცნიერო თაროებში. არის პროგრამა Masters + PhD, ასე ქვია, ოფიციალურად სწავლა არის 5 წელი. პირობითად ასე დაყოფილია 2 წელი არის მაგისტრატურა, შემდეგ კვლევა და იცავ დისერტაციას დოქტორი ხდები. ირაკლი არ არის ბოლო, ვინც რომგზას დაადგება ჩვენი უნივერსიტეტიდან, ჩვენ კიდევ ველოდებით სხვა ახალგაზრდების წარმატებებსაც, მაგრამ ირაკლის უცხოებისგან ამ შემთხვევაში ამ მომენტში განსხვავდება იმით, რომ მან უკვე ძალიან ადრე შეასრულა სამეცნიერო ნაშრომი და ნუ ძალიან სერიოზული ენერგია ჩადო ამაში. თუ დავამატებთ ამას, რომ ეს არის სტუდენტი, თან ის არ არის ჯერ ბაკალავრი, ის ბაკალავრიატის სტუდენტია, ბაკალავრიც არ არის. საერთოდ მართლა ძალიან იშვიათობაა ბაკალავრიატის სტუდენტი, როცა აკეთებს სამეცნიერო ნაშრომს. სტატია და ეს ნაშრომი, ეს კვლევა ძალიან დამეხმარა იმისათვის, რომ მოხვედრილიყავი ერთ-ერთ წამყვან უნივერსიტეტში. კერძოდ მოხვდი University of Texas at Austin. სხვათაშორის აქვე მინდა აღნიშნო, რომ ბატონი კახა ძალიან დაინტერესებული იყო ახალგაზრდა ნიჭიერ ხალხთან ურთიერთობით, რომლებიც ყოველთვის მეცნიერებისკენ იხრებოდნენ. მე კარგად მახსოვს, რომ ძალიან ხშირად ხვდებოდა ირაკლის და არა მარტო მას. ეკითხებოდა რას აკეთებ, როგორ აკეთებ. აი განსაკუთრებული დაინტერესდა მაში, როდესაც ირაკლიმ გამოთქვა სურვილი, რომ ბიოფიზიკოსი გამოსულიყო. ეს ძალიან საინტერესო დისკუსიები იყო. მე ამის შესახებ ჩვენც ვიყვებოდა ბატონი კახა, რა ირაკლი ესე ფიქრობს. მე მგონი გამოდგება უფრო ამ ნაწილში თუ ბიოლოგიის რომელ ნაწილში. მოკლედ ძალიან საინტერესო იყო ბატონი კახა ამ ყველაფერში ჩართული და დარწმუნებული ვარ, რომ ის მას გაუხარდებოდა ჩვენი ირაკლის ასეთი წარმატება.